Mixeris eteridan Makaketi da Aleksi Mogesalmebit da dges kulturis dge gvaq paraskeobit rogorc isit da qolaze zainteresov mtelikviris ganmalobashi dagrovel zainteresov kulturul movlenebs avtkvipavt ase vtkvat. Tumtsa es kvira isedats ragats kulturuli gamogvivida kho ara etkho visaubret dges. Da memgoni qola zalyan gvina Telavshi ara keti. Qola zalyan gvina Telavshi, itorom Telavshi midis Telavis saerteshoriso festivali sedats zarmodgenilia zalyan bevri svadasva tematika romelsats aertianebs es erti festivali. Tanamedrove da traditsiuli khelonebis sintezi, anu shegizliat mousminot, tvkat ert dges seminars tanamedrove performansis enaze da meore dges daatvalierot keramikuli namushevrebi. Da ase shemdeg es gzeldeba aseve ghvinis festivali da amas chven stumrebtan esat ganorchot, magra anamde. Zalyan magari ragats mokhda. Mokhda. Da es dges journal science-shi itsereba sametsneiro statia, romelis aris სადაც წერენ რომ დმანიში 2005 წელს აღმოჩენილმა მეხუთე თავის ქალამ, რომელიც კვლევას დასრულდა, შეცვალა მეცნიერთა წარმოდგენები ევოლუციას. სინამდვილეში იკვლევა, რომ ჩვენთვის ნაცნობი უძველესი ადამიანები სინამდვილეში ყველა იყო ჰომო ერექტუსი. და ეს არის ყველაზე ესეთი დაუზიანებელი თავის ქალა, რაც იპოვნეს დმანიში და მოკლედ ზეზო და მზია აგრძელებენ ჩვენთან საუბარს წარსულიდან. დღეს აღმოჩნდეს, ანუ ახალი კიდევ ერთი. Არა, გონი კვლევა დასრულდა და აი ამაზე აუცილებლად მოვიწვიოთ ეროვნული მუზეუმიდან და ვისაუბროთ ამ თემაზე. კადრებს მაყურებელი ხედავს ახლა ამ აღმოჩენის. და უნდა მიუბრუნდეთ ამ თემას ჩვენ, იმიტომ რომ რაც მთავარია, აი ესეთი მეცნიერებისთვის ეს დისკურსის შეცვლა, ეს რაღაც ამოყირავება რო იწება საქართველოსთან ძალიან მიხარია. ძალიან მნიშვნელოვანია, გმადლობ ყველას, ყველა იმ ადამიანს, არქეოლოგებს და ასე შემდეგ. მოდი ახლა გადავიდეთ. ეხლა დღევანდელ თემას დავუბრუნდეთ, ნახოთ სიუჟეტი თელავიდან და კადრებისთვის დიდი მადლობა ასევე მუზეუმს. მოკლედ თემას დავუბრუნდეთ, ნახოთ სიუჟეტი თელავიდან და შემდეგ დავუბრუნდებით სტუმრებთან ერთად. ფესტივალი, რომელსაც ხუია თელავის ფესტივალს ეძახით პირობითაც, დავარქვით წლევანდელი ეს სახელი არის ნიუ ნადიმი, რადგან ძირითადი კონცეფცია არის ტრადიციის და თანამედროვე მიდგომების მოძებნა და ამ ტრადიციების უფრო სხვანაირად წარმოჩენა, სხვა ხარისხში, სხვა კონტექსტში, ამიტომ დავამატეთ ეს რაღაცა ედიშენი, ესეთ პატარა დამატება ნიუ. ამეთში უკვე დაიწყო ფესტივალი, ამოქმედდა ესე, ეს არის გამოფენები, ვორკშოპები, სხვადასხვა საინტერესო ადამიანებთან თუ ორგანიზაციებთან შეხვედრები და ასევე ჩვენ გვინდოდა პირდაპირ 19-ში და 20-ში არ გამოვჩენილიყავით. ცოტა წაგვემუშავა ისევ ამ ჩვენს ნაცნობ წრეებთან. თავისუფალი თემა გვაქვს ასეთი ზღაპარი, ვისაც როგორ წარმოუდგენია თავისი ხედვით თუნდაც ამ ფესტივალის ფარგლი. მე მაგალითად ვაკეთებ ბალიშის პირს და მინდა რომ რაღაცა ჩავაქსოვო ფესტივალის ფარგლებში. მე ავიჩიე ზღაპარი თელავ ქალაქობა მინდა გავაკეთოთ. ეს არის გამოფენა შალვალხანაიძეს, რომელიც არის თვითნასწავლი ფოტოგრაფი და რომელიც არის თუშეთიდან. როგორც დავადგინეთ, ეს არის საპასპორტო ფოტოები, იმიტომ რომ ეტყობა ამ პერიოდში რეგიონში იყო მთლიანი აღწერა, როგორც ჩანს ანუ ფოტოებზე პლედები რო არის ფონ, იდენტური ფონი აქვს ყველა ფოტოს. ესენი არის საპასპორტო ფოტო, ვიდრეც იმ დროინდელი ფოტოტექნიკა არ გვაძლევდა საშუალებას, რომ ეს ყოფილიყო პირდაპირ პატარა ფოტო, იღებდა სრული ზომას და მერე ის იჭრებოდა. თუ კი ვინმე ჩართულია კერამიკასთან, ვინმე შეხება ვისაც ჰქონია საქართველოს მასშტაბით, ყველანი ვიღებთ მონაწილეობას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ყველასთვის დღესასწაული, იმიტომ რომ პირველად საქართველოში ეს შედგა ფესტივალი, რომელიც იქნება ყოველწლიური, იმედი გვაქვს და ძალიან კარგი დონის და მაღალი ხარისხის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი და ძალიან კარგი მხატვრები მთელი მსოფლიოდან.
ეხა ვიმყოფებით ნადიკვარზე, ეს არის ძირითადი ფესტივალის ადგილი. ეხა გვაქვს კერამიკის ვორკშოპი, რომელიც არის საერთაშორისო ადგილობრივი კერამიკოსების მიერ. ნელ-ნელა დაგვემატება ერთ მაქსიმუმ 9 საათში დაიწყება გვერდზე ტექსტილის ვორკშოპი, შემდეგ ხვალგვეთნება კიდე შეფუთვა და ეს შეივსება მთელი პარკი. ფაქტიურად 2 დღის განმავლობაში განსაკუთრებით ჩაბეთი კვირა, ფოლკლორული მუსიკი, დღვინით და ყველაფრით ეს ადგილი იქნება მაქსიმალურად გაცოცხლებული. მოკლედ ამ ფანტასტიკურ ფესტივალთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან ერთ-ერთი ორგანიზატორი მარიამ ბაქრაძე და კერამიკოსი ბატონი ოთარ ვეფხვაძე. მოგესალმებით. და ბატონი ოთარის ნამუშევრები ჩვენს მაგიდაზე. ო, ისინი ჩვენი სტუმრები არიან. მარიამ, ძალიან საინტერესო და ესეთი მომხიბლავი ლოგო აქვს თვითონ აი ამ ფესტივალს, არა? ამ რაღაც ისეთ გამახსოვრდება. სინთეზური რაღაცა თან თელავის ასოციაციებს იწევს ყურძენი და ესე რა ქვია კერამიკული მისტა რაღაცა ესეთიც არის ჩანაფიქრი რომ იყოს თანამედროვე ტრადიციული ხელოვნება და რა ვიცი ამას რომ დაიწყო ხო ანუ ეს ფესტივალის იდეა საიდან გაჩნდა ტრამის ფონდი ტრამის იდეა იყო და შარშან ანუ 2012 წელს მუშაობდა ჯუფი ეს ფონდი ამის ორგანიზებაზე და დიდი სამუშაო გაწია. მოიძია ხელოსნები ტექსტილზე მომუშავე ქალბატონები ჩაუტარდათ მათ ვორკშოპები და ასე შემდეგ და რატომ თელავი? რატომ თელავი? განსაკუთრებულად მე პირადად ძალიან მიყვარს თელავი და რაღაცა შემოთან შემოდგომა ასოცირდება ჩემთვის თელავთან და რაღაცა ყურძენთან იგივე ამ მემებთან რა ქვია თოლთან და მოკლედ თვითონ ამ ხარესთან თოლმაინც რაღაცა და სიუჟეტი ჩვენ ვერ ვნახეთ გარდა სიუჟეტში ჩვენები თქვა მოვლენების არის ძალიან ბევრი სხვა თქვა დაიწყოთ რარიტეტული მანქანების გამოფენა ღვინის ფესტივალი ყველის ფესტივალი მოკლედ მოიცვა მთელი ტრეინინგი იქნება კულტურის მენეჯმენტში ესე წავიკითხე ესე ძალიან ანარაბოშენ გამოფენები და ასე შემდეგ. მარგველაშვილი, გივი მარგველაშვილის ნახატების გამოფენა. ძალიან საინტერესო მომენტია იმაშიც იყო ჩვენს სიუჟეტში თუშიქალების გამოფენა, საპასპორტო ფოტოების. მე მგონი ამ გამოფენას კიდევ მე უნდა მიუბრუნოთ, იმიტომ მართლაც არჩეულებრივი გამოფენა ერთხელ თუ შეიძლება. მე მაინტერესებს რარიტეტული მანქანები. საერთოდ მოკლედ სანამ დავიწყებთ გადაცემას დილით რომ ემზადებოდით, ნუ რაზე გაქვთ თემები, რაც საუბრობთ ჩვენს თანამშრომლებთან, ნუ დავიწყებთ ყველა ამ თელავზე და უცებ მივხვდით რომ აი ძალიან გვინდა თელავში წამოსვლა და მოდი შაბათკვირას მე რა დავიქირავოთ მანქანა და წავიდეთ. ო არა ძალიან ისეთი ჩემთვის ისეთი იშვიათად არის ესეთი მოვლენები როცა თელი გულით და სულით ბევრი რაღაცა ხდება ეხა თელავში მარტო ეს ფესტივალი არ არის რაღაც რთველია ამის გამო ტურისტების მოძრაობენ რაღაცა გაცოცხლდა თელავი და საინტერესო არის ძალიან მრავლის მომცველი ფესტივალია მართლაც და რამდენად არის ადგილობრივი მოსახლეობა ჩართული ამ ფესტივალში? ძირითადად არიან და იდეაც ეს იყო რომ ისინი ჩართულიყვნენ, ანუ ეს რა ქვია ტექსტილის ქალები, ასევე კერამიკაზე მომუშავე ადამიანები, მოკლედ ძირითადად იდეა იყო რომ მათთვისაც გაკეთებულიყო და არა მხოლოდ ტურისტებისთვის და რაღაცა სტუმრებისთვის. ბატონო ოთარ, მოდი თქვენთან გადმოვალო. როგორც ვიცი, ქართველ კერამიკოსებთან ესე დავრქვა, ესე კი წოდოთ. კი, კი. არიან უცხოელი სტუმრებიც. კი, არიან 6 ქვეყნიდან არიან. ანუ საკმაოდ ისეთი დიდი, აქამდე რაღაც არ მახსოვს მე ესეთი დიდი გამოფენა, ხო? კერამიკოსები. სხვათაშორის, არა, გამოფენები ესე ლოკალურად ქონია, მაგრამ მიძღვნილი აი თელავთან როგორც ასეთი ვთქვათ ფესტივალთან დაკავშირებით რა თქმა უნდა არ ქონია არასდროს და ვინაიდან ეს პირველი ფესტივალია და კლეიოფისმა გამოიჩინა ინიციატივა ყველაფრის მოწყობის გამოიჩინა უკვე რა კლეიოფისი ესეთი ჯგუფი არის აი ნატო ერის თავი ლაპარაკობდა ახლა სწორედ სიუჟეტში და
გაკეთდა ეს გამოფენა და მოწვეულები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან, 6 ქვეყნიდან, ჰოლანდია, უკრაინა, ყაზახსტანი, ამერიკა და მე მგონი ყველა ვთქვი. Да, ესეთი საკმაოდ ძლიერი კერამიკოსები არიან, ალბათ მე გამოფენაზე სხვალ დაიწყება ეს დილიდან ეს ყველაფერი. Დილის საათებიდან და მთელი დღე დაეთმობა კერამიკას, ისე რომ მე ვეპატიჟები მთელ საქართველოს, ესე იგი ვისაც აინტერესებს ეს ყველაფერი, მობძანდნენ და ნახონ ეს. ბატონო, საერთოდ კერამიკას, რომელსაც ძალიან დიდი ტრადიციები გააჩნია ალბათ ქართულ კერამიკაზე. ამბობ რაღაც ბოლო პერიოდში თითქოს ერთი პოპულარული არ იყო როგორც ხელოვნების დარგი. მაგრამ ამ ბოლო დროს მოკლედ მე გამიგე მეგობრებისგან, მათ მეგობრებისგან, რომ დადიან რაღაც სწავლობენ. Ალბათ ეს ფესტივალებიც უცხოს ხელს ამბობს. რა თქმა უნდა, ეს ფესტივალი მაგისტვის კეთდება, რომ პოპულარიზაცია მიეცეს ამ ხელოვნებას. თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ საერთოდ ჩაგდა, ასე ვთქვათ, რომ საერთოდ უკვე თითქმის იმ დონემდე მივიდა, რომ ვინაიდან ჩვენთან სულ პრობლემები იყო ყოველთვის, ხან დენი არისო, ხან რაღაცა არისო, ამას ჭირდება მასალა. ეს ისეთი დარგია, რომელსაც ჭირდება მასალა, აუცილებლად უნდა გამოწვა მაღალ ტემპერატურაზე და მაღალ ტემპერატურას ვერ მიაღწევ თუ ენერგია არ აქვს. და ამიტომ ეს ყველაფერი რაღაც ისეთი თითქოს დავიწყებას მიეცა და ეხლა მიდის ამის რეანიმაცია და ძალიან სწორედ. და ძალიან მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენ ვინც ვარ ჩართული ამაში, ყველა ძალიან მომკმედი მხატვარი არის, ყველა სადღაც დადის საერთაშორისო, კი, რა თქმა უნდა, და უკვე ამაზეც იწერება, ეს ძალიან კარგია, რომ ეს Facebook-ი გაგვაჩნია და შეგვიძლია ძალიან სწრაფი მოქმედება ყველასთან და ასე ვთქვა დაპატიჟება და იმათი გაცნობა, ისე რომ ყველაფერი კარგად მიდის ახლა. თუ არაფერმა ისეთმა რა ვიცი რა უნდა შეგვიშალოს, მაგრამ დიდი კონტრასტია ბოდიში არის, ანუ ეს თანამედროვე კერამიკაში, ანუ მაინც უფრო განსხვავდება ძველი ტრადიციულისგან, თუ მაინც დაფუძნებულია იმ ძველ ხერხებზე და ტრადიციებზე, რომელიც ატრენ. საერთოდ კერამიკა, რა თქმა უნდა, ყველაფერი დაფუძნებულია, უსაფუძლო არ არსებობს არანაირი თანამედროვე ხელოვნება. Да, განაგძობს, მე ვიტყოდი, განაგძობს და ტრანსფორმაციას განიცდის და თანამედროვე მაგით არის საინტერესო, რომ აზროვნება დღევანდელი მხატვრისა და ვთქვათ 2000 წლის დროინდელი მხატვრის განირჩება, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი ინფორმაცია გაგვაჩნია და ძალიან საინტერესოა მაგით. თუმცა თქვენს ნამუშევარში გამოყენებული, ანუ ხედავთ თითქოს რაღაც არქაულ მხატვრობის და ესეთი ფიგურების და ენას. კი. გაგზელება იმის, ხო. რა თქმა უნდა, ეს კონცეფცია ჩემი, რაღაც თხრობითი, რომ რაღაც ისტორიას ყვები, თუნდაც ჩვენი საქართველოს ისტორიას, ხო, თვითონ ამუშევარში. ესეთი მიმართულება. მართლაც ძალიან მაგარია, რომ სულ რამოდენიმე ადამიანი ხართ, მე მგონი, რომელიც ცდილობთ, რომ ეს ხელოვნების ეს სფერო რაღაცნაირად ისე იცოცხლოს და შეინარჩუნოთ და ახალგაზრდა ვიცი, რომ რაღაცა სტუდიაც არსებობს ერთი, სადაც ახალგაზრდები დადიან ეს კლეიოფისი. აი კლეიოფისი, კი, მეც გამაჩნია ჩემი სტუდიო, რომელსაც სადაც ვასწავლი, ეს არის კერა სტუდიო, არტ კერა სტუდიო ქვია. სადაც ნუ მოდიან ჩვენთან ბავშვები ყველა, ნუ ეს უნდა საფუძვლიანად ამის დაწყება, არ შეიძლება ეს რაღაც ძალიან პატარა ასაკიდანვე უნდა გაეცნოს ბავშვი, რომ შეუყვარდეს ეს ყველაფერი და მე რო შეუყვარდება, აი მე უკვე აღარ ანებებს თავს. შეიძლება არა პროფესიონალებსაც შეუძლიათ მოვიდნენ. რა თქმა უნდა. ანუ ასე არა, ჩვენ უცნობი არის ბავშვებიდან და ისე რომ თიხასთან მუშაობა ძალიან კარგი თერაპია არის. ხო, ამბობია. ეგ არა ჩვენ. თერაპიაშიც ძალიან კარგად. მე მგონი, რომ თიხასთან მუშაობის პოპულარიზება გააკეთა ერთმა ფილმმა. მოჩვენება ის დემი მორის სცენა იყო. მაქსენის მე. მას შემდეგ მე მგონი ეროტიკა დიდი ხანი ასოცირდებოდა თიხის კეთებასთან, ხო? მოდი სხვა ღონისძიებებზე და სხვა განკუთვნილებებზე ვთქვა. ასევე არის ძალიან საინტერესო საკმაოდ თუ არ ვწდები 30-იან წლების ან 40-იან წლების ყოველ შემთხვევაში საბჭოური დროის მუნჯური ფილმების ჩვენება იყო.
ძალიან საინტერესო არის რაღაცა ამ მას რა ქვია რთულს უკავშირდებოდა მოკლედ მიწად მოქმედებას და ასე შემდეგ ესეც მიწად მოქმედების და მიწის თემას ხელოვნებაში ჩვენ გავაგრძელებთ რაღაცემის. ხო, ანუ ეს საბჭოური რაღაცა ნუნჯი ფილმები ძალიან საინტერესო ეს იყო. და ანუ კერამიკის შემთხვევაში არიან უცხოელი მონაწილეები და სხვა სფეროებშიც თუ არიან საერთაშორისო სხვა ქვეყნებიდან წარმომადგენლები. ტექსტილშიც ჩაატარეს ვორქშოპი უცხოელმა სტუმრებმა და მოკლედ თელავინა დაიტვირთოს, ძალიან გამიხარდა მას. ხო არა, მე ულამაზესი ქალაქი არ თუნდა საჩაია გახსოვთ. არის ესეთი დიზაინი, კაფეს თბილისში არ აქვს, როგორიც აქ იქრ. ძალიან თანამედროვე, ესეთი ტარანტინოს ბარს გავს რა. არა და არის არ შეცვლილა რაღაც უძველესია. ძალიან მაგარია, თვითონ ქალაქიც არის რაღაცა იმ მოგიცავს მთლიანად. ჩემთვის ყველაზე ესეთი რაღაც სიმშვიდის და რაღაცა იმის ისე. და მითუმეტეს როცა ესეთი რაღაც ხდება ამ ქალაქში და მართლა მგონია, იმიტომ რომ რაც ნახე, რაც დავათვალიერე ამდენი ერთად, თან ესე კარგად შეერჩეულა ესე ზუსტად, ან ყველა ნებისმიერი ინტერესი ადამიანი ნახავს რომ ჩავიდეს თავის რაღაც დასათვალიერებელს. თავის ინტერესს. ხო და წეღარო იყო ესეთი შეკითხვა რომ რატო თელავი და რატო ხო? მე ვფიქრობ რომ ეს ჩვენი ერთადერთი სწორი ნაბიჯი არის რომ ჩვენ აუცილებლად ყველაფერი დავაკავშიროთ ვენახს და ღვინოს. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა როგორც ირკვევა, ხო, იმ თქვენი წინა ასე ვთქვათ სიუჟეტიდან, რომ ჰომო ერექტუსიდან დაწყებული და იმ ციბებიდან რომელიც არის ნაპოვნი იქ მეტყველებს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა არის ღვინის ქვეყანა და თუ ამასთან ყველაფერი მაგის ირგვლივ ტრიალებს, ეს არის ჩვენი, მე მგონი, დიდი ასე ვთქვათ, საიდუმლოც და სამკაული თუ რაც კიდე ის და არ ვქვით, ხო, სიმდიდრე უზარმაზადე ისე რომ სწორი, ძალიან სწორი გადაწყვეტა. იმიტომ ლოგოზეც ის ხურძენი ძალიან ლოგიკური. მოდი ახლა ჩვენ შაბათკვირის სტუმრებს გვითხარით შაბათკვირას რას ვნახავთ იქ და რას გვირჩევთ რა არის? შაბათკვირას ხვალ არის ღვინის ფესტივალი, არის კერამიკისა გამოფენა, ღონისძიება და დახურვაც ხვალ არის, მაგრამ გრძელდება კვირასაც ნადიკვარზე გამოფენა გაყიდვა იქნება ამ ისე რა ქვია ტექსტილის კერამიკის ღვინოც იქნება წარმოდგენილი, ასე ყველი, ჩურჩხელა ასე შემდეგ. და გამოფენა იქნება ამ ავტომანქანების. მარია, აუ ეგ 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 ძალიან ეგრე გაინტერესებს, ხო, სადაც პირველი იქდგენ ძალ. აი, ეს თემა ყვარელში უკვე არ თელა. რა მინდა გითხრათ, რაიმე სხვა რა დანიშნული ავტობუსები ყავა და მეყვარა. არა, მაგრამ თბილისიდან, ანუ კი, კი, კი არის, მაგალითად მე ვიცი რომ ჩვენი ეს კერამიკოსების, ასე ვთქვათ, სტუმრები რომლებიც ხო, ანუ ეს ინდივიდუალურია, კი, იქნება ეს. და რამდენად დაინტერესებს, ანუ რამდენი ადამიანი ჩამოდის სიტყვაზე თელავში ტურისტები, აი ამ გამოფენის გამო თუ მაინც ადგილობრივებია? ანუ რაოდენობას არ გეკითხებით, ანუ არის, იმიტომ რომ ეს მუსიკის ფესტივალიც არის და ამიტომ ამ დროს ყოველთვის არის ესე რა, მოძრაობა და ტურისტების ნაკადიც. ბატონო, თარდა ეს უცხოელი კერამიკოსები, რომლებთან სამეთ სამუშევრები ჩამოაქვთ, ბევრად განსხვავდება ფორმები, იდეები, არ ვიცი, თემატიკა იმისგან, რასაც. ხო, კერამიკას რაღაცა აუცილებლად გამოარჩე ყველა ერთად რომ დაალაგოთ და მართლა ესე. კი, ესეა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ასე ვთქვათ, კი, თანამედროვე ჩვენი ხედვა, ასე ვთქვათ, ყველაფერი მიდგომა, აი შეიძლება მიდგომა იყოს ერთნაირი, მაგრამ თემატიკა, რა თქმა უნდა, განსხვავდება ჩვენი, ვინაიდან ჩვენ. ოსტატობა. ოსტატობა, იცით, იმდენად მაღალი. ოსტატები ჩვენც კარგი ყავს. ისეთი მაღალი დონის ოსტატები ყავს ჩვენ, რომ ახლა არანაირი, მე ვერ ნამდვილა ძალიან ბევრ სიმპოზიუმებზე, ძალიან ბევრ სიმპოზიუმზე ვარ ნამყოფი და ასე ვთქვათ, ყოველთვის ჩვენი დონე გამოირჩევა იმით, რომ არის აბსოლუტურად სხვა მიმართულების, სხვა უფრო ღრმა, იცით, აი ეტყობა რომ ძველი ქვეყანა ვართ რა. და აი ეს ყველაფერი გამოშჭვივის ნამუშევარს თითეულ ადამიანს. და თანამედროვე ხელოვნება ახლა როგორც შეგიძლიათ ეს ხშირად ნახოთ კიდევაც რამე, უფრო იცით როგორია, უფრო
თითქოს რაღაც ესეთი თამამი, რაღაც უფორმო, რაღაც შეიძლება ესეთი ადამიანის უფორმო უფრო მნიშვნელოვანია. უფრო აინტერესებს ვიდრე იმის სიღრმე იქ, ვთქვა იქ რაღაცა აზრი და ესეთი შეიძლება ზოგჯერ უაზრო ძალიან აბსტრაქტული ნამუშევარი იყოს. Მაგრამ ოსტატურად შესრულებული, ხო? აი ესეთი ეს არის ისე რომ დონე ჩვენი ძალიან მაღალია. ჩვენი მხატვრობის. სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ აი ძველის და ახლის სინთეზი როგორ უნდა მოხდეს და ხიდი როგორ უნდა გაიბოს, აი ამაზე ალბათ ეს ფესტივალი და ამით არის მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა მარიამ, დიდი მადლობა ბატონო ოთარ სტუდიაში მოსვლისთვის. ჩვენ კი გადაცემის შემდეგ ნაწილში დავბრუნდებით კიდევ ასევე საინტერესო თემებით. დიდი მადლობა.